რა უნდა გააკეთო თუ გაქვთ ციფრული სტარტაპ იდეა ან გჭირდება ვებსაიტი შენი ბიზნესისთვის? მინდა გაგიზიაროთ სამი ქართული კომპანია, რომელიც მიმართული არის ვებსაიტის შექმნაზე, მობაილ აპლიკაციების შექმნაზე, იძლევიან ხარისხის და მუშაობის გარანტიას. პირველი არის Redberry. Redberry უკვე 12 წელია ოპერირებს საქართველოს ბაზარზე. აქვთ გაკეთებული 300-ზე მეტი პროექტი. გარდა ამისა, მათ აქვთ ბუთქამპები. რა არის ბუთქამპი? სადაც დარეგისტრირდებით, მისვლის შემდეგ გასწავლიან პროგრამირების ენებს. შემდეგი არის Lemons G. ესეც არის კომპანია, რომელიც მიმართული არის ვებსაიტის და მობაილ აპლიკაციების შექმნაზე. Lemons და Redberry-ს აქვთ საერთო ეს, რომ ორივე არა მხოლოდ ციფრულ პროდუქტებზე მუშაობს, არამედ აქვთ მარკეტინგული მომსახურება. Lemons-ი უკვე 14 წელია ოპერირებს საქართველოს ბაზარზე. შეგიძლიათ კონსულტაციისთვის მიმართოთ მათ, ასევე Redberry-საც. და მესამე, ეს არის Idea Design ჯგუფი, რომელიც უკვე 18 წელია ოპერირებს საქართველოს ბაზარზე და დაარსდა 2008 წელს. ძალიან ბევრი პროდუქტები აქვთ უკვე შექმნილი. აქვე შეგიძლიათ მიწეროთ, გაიაროთ კონსულტაცია, დაგეხმარებიან ყველაფრის გარკვევაში, თუ რაიმე ინფორმაცია ჯერ არ გაქვთ, რა გჭირდებათ და რა მიმართულებით გინდათ წასვლა. აქვე შეგიძლიათ დაუკვეთოთ, ასე ვთქვათ, ვებსაიტი ან მობილური აპლიკაცია. მე პირადად ვთანამშრომლობ Idea Design ჯგუფთან. უკვე რამდენიმე წელია, თუ რაიმე კითხვა გექნებათ, შეგიძლიათ როგორც დააკომენტაროთ ან აღწერაში მითითებულ იმეილზე მომწეროთ. მადლობა ყურადღებისთვის.